ესე იგი, ერთი გვარიდან და მეორე გვარიდან ლოცავს აქ ხალხს ვინც მოდის. კი, ორი იყო პაპავა, ერთი იყო გოგუა. აჰა. რატო პაპავი უფრო მეტი ცხოვრობენ? სამი იყო ლოცველი ხალხი. აჰა. ახლაც კი სამი ვართ ჩვენ. მაგრამ ორი რატო პაპავა? ორი ვარ პაპავები და ერთი გოგუა, მაგრამ ის ერთი არ არის. პაპავა? კი, პაპავა არ არის. ასაკიანი კაცია, ხო? კი, ხო. აჰა. აქ არის 60 წელს გავაქცინებული, მეტი არა. გასაგები. ხო, ხო. იმას რაღაცა მნიშვნელობა აქვს რა. ხო, რა? რატო? შენ ჯერ პაპა და არ გოგო. მე პაპეს სხვა სახელი და პაპები დიდი ხარ. ეგ უფრო მეტ რაოდენობა ხალხი პაპავები გულო. ხო, მე პაპავები ავარები და გეგნახონეს იყო. ვარ ის მეკეჩიებ როგორ. ჟირ პაპავა და არც გოგო არ და მთი გოგო არც მოშენი და ჟირ პაპავა მოშენი. ახლა ისტორია როგორ არის ისტორია? ქართულად რა გეხვერწევით? ამან იცის ყველაფერი. ისტორია რაფერი იყო იცი? ახლა აი რო ვიძახი ოსინდალეს რო ვიძახი ხო? იქ მივდიოდი სალოცველად. ჩვენი ძველი. წმინდა გიორგის სახელობისა. ეს მის დაარსა. ხო მიდიოდი სანთელი დასანთებოდათ. ხო დაიწერა. იქ კომუნისტები არ უშვებდნენ. ეშინოდათ, გესმის და შეხვდათ ერთმანეთს წამოვიდნენ ორი. მამაჩემი იყო ერთი, მეორე ლუკაია პაპა. დავქნათ, უკვე გავაკეთე. დურუ იყო კიდე პაპა. ხო, დურუ პაპა. დავქნათ, მოდი შევიკრიბოთ გოგუები, გვარად გოგუები და გვარად პაპავები. შევიკრიბოთ და შევქნათ რაღაცა ერთად სალოცავ. სანთელი. სადაც უნდა შემოატაროთ. დავლოცოთ ერთმანეთი, რა უნდა მას? ქვევრი უნდა ვიყიდოთ. საუკუნის არის ეს ქვევრი. იმდროინდელი ქვევრია. აი, იმდროინდელი ქვევრია, აბა. მაშინ შეიკრიბენ, შეიკრიბა 5, 6, 10 ადამიანი. არა, ახლა რას ვიძახით? ორი არის პაპავა. ლოცველი და ერთი არის გოგუა. რატო არის ორი და რატო ერთი გოგუა? თავიდან ეტყობა ორი რო იყო და ერთი ის, იმიტომ. ხო, კაი. და სამივე პაპავი იყოს, თუ გინდა სამივე გოგუა იყოს. ხო. არა, მე არ მქონია, მამაჩემი იყო მაგალითად. მე მახსოვს, მე 60 წლის კაცი ვარ და მამაჩემი ერთი 40 წელი რო ლოცულობდა ვიცი. ამას მნიშვნელობა მაშინ არ ქონდა და ეხლა არ ჩვენ გვაქვს მნიშვნელობა იმის, რომ თუ გინდა პაპავა იყოს, თუ გინდა გოგუა იყოს. ერთმანეთს ლოცავთ. ერთმანეთს ლოცავთ. ხო. რაფერი იყო იცი? მონაც ესევე გვარი იყო ეს მე ვიცი პაპავა არ შეეძლო წაეყვანა. წაეყვანა და მე დაარღვიე. ბიძაშვილ მამიდაშვილობა იყო რა. ხო, აი გოგუა და პაპავას შორის იყო ბიძაშვილ მამიდაშვილობა. აი ესე იყო რა. პაპავაზე არ უნდა გათხოვილიყო გოგუა და გოგუაზე არ უნდა მერე გათხოვილიყო. დაარღვიეს და აა ესე იყო. გასაგები. ასე იყო თუ აი ასეთი დათესაულ კავშირში იყვნენ ეს ორი გვარი და იმიტომ ეხლა ხო იცი კომუნისტობის დრო რა იყო რაღაცა არეულობა დარეულობა პაპავამ გოგუა წაიყვანა, გოგუამ პაპავა რვა თაობის მერე შეიძლება, კაცო. ესეთ ამბავი მოხდა, მაგრამ მაინც გვაქვს და ვილოცებით. ხო, კაია, კაცო, კაი. წამს ჯერა ღმერთის. ეს დღეს მღვდელი ამოვიყვანოთ აქ. მღვდელი ამ დღეს. ვთხოვოთ მღვდელს და ამოვიყვანოთ. მე თქვენი კაი იქნება პაპა ან გოგოა თუ იქნება, მაგ მღვდელი მაგრამ თუ არა და სხვა ამოვიყვანოთ. როგორ იყოს არა. ამაში არა ვარ ჩვენ რა ქვია მოწინააღმდეგე? ხო. ისიც გვითქვია და იმასაც ეხლაც ვლაპარაკობ. ახლა არ გვაქვს ეს იმდენი ადგილი არის კურთხეული კურთხეულია. ეს ერთი საუკუნის არ ვიცი. კურთხეული. მე ვიცი. კურთხეულია ნაბი ეს ვიცი ამაზე მე ხელს როდის ეკურთხა? ადრე. მამა ჩემი ეხლა არა მე რატო ვამბობ, იცი, ჩემო ოქრო ადამიანო რომ ეკურთხა ყოველ წელიწადს უნდა ეკურთხოს. ყოველ წელიწადს უნდა ეკურთხოს? აბა რა. არა, ახლა ამათ იმაში არ არის. სალოცავი რო იყოს ეს და საფრანგე რო იყოს, ერთხელ რო ეკურთხება. როგორც სახლი უნდა მე რაც გეტყვი, იცი, ისტორია რაც მე მამაჩემისგან ვიცი. მამაჩემი და ის ლუკაია პაპავა, დურ პაპა რო იყო, ერთად აიღენ სასაფლაოს. აი იქ რო ხო თქვენ რო გამაიერეთ. ჯერ ის აკურთხეს სასაფლაო. გოგუები და პაპები უნდა დამარხულიყო, სხვა არა. ხო. იქ ის გვაქვს. 1000 კაცია იქ დამარხული. იმის შემდეგ ეს ქვევრი იყიდეს. ლოცვა ერთად უნდა ქონდეს. და აკურთხეს ეს ადგილი. ეს ქვეშ უნდა ვიყოთ. იმის შემდეგ ეს იყიდეს და იმის შემდეგ აქ ვილოცებით ჩვენ. მერე კომისიების მე გეუბნები მღვდელს ვინ ამოიყვანა და მე გეუბნები ომი 36 36 რიცხვი ასე რა 34 39 34 არანაირი პრობლემა არა, ძალიან კარგია რომ ეს ყველაფერი ესეა. თავარი ომიანობის უკან რა. გასაგები. მთავარი ის რომ აი ჩემი ძმა არ შტაბი რა. იმას ზედი აქვს. აი ძალიან კარგია რომ მოვედი და შევიკრიბე და ესე. ეხლა მთავარი მომენტი რა არის? აქ პრობლემა არაფერი არ არის. როგორც სახლი უნდა ეკურთხოს, როგორც სასაფლაო უნდა ეკურთხოს, როგორც მანქანა უნდა ეკურთხოს, ისე ეს ყოველ წელიწადს და ეს გასაგები. ამოვიყვანოთ ყოველ წელიწადს რა. გავხსნე ჩვენ ვისაუბროთ, პრობლემას არ შევქნით. იქაც მოვალ. კი, აბა რა, აუცილებლად, აუცილებლად. ჩვენ. ეკლესიას მოკლებული ხალხი ვართ. თქვენი ჯერი. აგერ ბატონო და ყველა ერთად წავიდეთ ეკლესიაზე. ჩვენი ძველებს იმას ის რო დაგვიტოვეს, იმას თუ წამდათ ჩვენ გვჯერა იმის. აბა რა, აბა რა, სანჯელი უნდა ავანთოთ. აუცილებლად. ჩვენ ერთმანეთი უნდა ვლოცოთ. აუცილებლად. ერთმანეთის სიყვარული, ერთმანეთის გაგება, კი ბატონო. ერთმანეთის ძმობა, ერთმანეთის სიყვარული უნდა. კი ბატონო. ამაზე ვართ. მაგიტო ვარ დამოსულები. დღევანდელ ახალანდელ მთავრობას ამას ხელს გვიწყობს და ეს თუ დავანგრიეს რაფერი იქნება? არა, არ უნდა დავანგრიოთ. აქ დანგრევაზე არა ვარ. ამ ჯვარი იმიტომ გერ მოვიტანე რა. განგრევდნენ კომუნისტები. ჯვარი იმიტომ მოვიტანე და. კომუნისტები კი რომ აგერ უნდა ვიყო და ვილოცოთ. ეხლანდელ მთავრობას პირიქით ხელს გვიწყობენ, მაბა ჩვენ მოდი ავაშენოთ, გავაკეთოთ. არ გვაქვს ჩვენ საშუალება არა. პატარა ეკლესია. მომისმენე ახლა? როდესაც ერთად გავაკეთებთ საქმეს 15 იანვარს ყველაფერს ტაძარსაც გავაკეთებთ, ღმერთი შეგვეწევა, ისეთი მთავრობაც დაგვეხმარება და ყველაფერი გაკეთდება. ჯერა. აი მთავარია რომ ერთმანეთის გვერდი გვერდ უნდა მე ვიდგეთ. მაგი მჯერა, მაგრამ მე შენება დაუბერდე მოვკლე. ჯერ ადრეა? პატარებია. აგერ ახალგაზრდები არიან კაცო. ხედავ რა რაღაცა. ოთხი წინაპრე მოწინააღმდეგე ვერ იქნა. მეტი რა არის? საკმაოდ სწორ ერთობაში უნდა მივართოთ უპირატესობა. ადრე არ გაიწრე. მე შენ დამწრედიელო პაპავა. წყალტუბელო. იმაზე რა ინსტრუმენტებზე მოვა? თარაზო რო სწორად იყოს, ხო? სწორად რო დავაკეთო, ხო. ხო.